საპირისპირება ბათუმის მე-12 საბავშვო ბაღში ერთმანეთს ბაღის გამგე და დირექტორი დაუპირისპირდნენ. გამგეს ინფორმაციით სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებაში მნიშვნელოვანი დარღვევები ფიქსირდება. უგულებელ ყოფილია კვების რაციონი და სანიტარული ნორმები. პრეტენზიები თანამშრომლის მიმართ გააჩნია დირექტორსაც. საკითხში ჩაერთო ბაღების გაერთიანება და ქალაქის მერია. სანიტარული ნორმების დარღვევის გამოკვლევას კი არასამთავრობო ორგანიზაცია დემოკრატიის ინსტიტუტი გეგმავს. მე-12 საბავშვო ბაღის აღმზრდელი გამგეს ეწოლაში ადანაშაულებს. თამარ ნაკაშიძის თქმით, ხელმძღვანელი მას ხშირად სიტყვიერ შეურაცხყოფას აყენებდა, მისივე ინფორმაციით ხორცი კვების ბლოკს მხოლოდ გატარებული მიეწოდებოდა. მერიის მიერ მიწოდებული პროდუქტები კი აღსარდელებამდე არ აღწევდა. მაყენებს ხშირად შეურაცხყოფას, მომაყენა სიტყვიერი შეურაცხყოფა, დავაფიქსირე საპატრულოში, დააწერინეს ხელწერილი, ის კალორია რაც ბავშვებს ეკუთვნის არ მიეწოდება. ანუ კატლეტი რომელიც უნდა იყოს შესაბამისი გრამობით არის შეზღუდული. ბაღის გამგე ბრალდებებს პირად შურისძიება დაფასებს იმის გამო რომ მან წლების წინ თამარ ნაკაშიძის დედის ადგილი დაიკავა. ლიპარტია თქმით იგი თავად არის დაძარალებული რადგან პედაგოგის მისამართი ჩობლებისაგან საყვედური არაერთხელ მოუსმენია. ხელს მიშლიან ადამიანები რაღაც აბსურდული ზმანებებით, რაღაც აბსურდული მონაჩმახებით და სამწუხაროდ მე ძალიან მერიდება 55 წლის ქალმა ვილაპარაკო რაღაც ნახევარი კატლეტის გაყოფაზე ჩემს მასწავლებელთან. მე არ შემიძლია იმ წესებით ვითამაშო, რა წესითაც თამაშობენ ქალბატონი ნინელი სიხარულიძე და ქალბატონი თამარ ნაკაშიძე. რამდენი შემთხვევა ყოფილა, შეგიძლიათ შობლების ასის მოისმინოთ, რომ ბევრჯერ ჩვენი დირექტორი მორიდებია, მაინც შესულა მას უკივლია. თავისით იგონებს რაღაცებს, გვაშანდაჟებს თანამშრომლებს. პედაგოგის მხრიდან აღსარდელების თემის ფაქტებსა და ფიზიკურ ზეწოლაზე საუბრობენ მშობლები, რომლებიც გამგებს შვილების სხვა ჯგუფში გადაყვანას თხოვენ. ბავშვი იყო ნატირები, თვალები დაწითლებული ჰქონდა, მოდუნებული იყო, მეგონა რომ ტემპერატურა ჰქონდა. მივიყვანე სახლში და გაუსინჯი არ ჰქონდა ტემპერატურა. მე თვითონ მითხრა, როდესაც ვაბანავებდი და თამუნა მასწავლებელმა მცემა. ძალიან მწარე დედიკო მატკინე სახეში გამარტყა და თავში ჩამარტყა. ну მეორე დღეს მივედი ბაღში, მინდა და გამერკვია და ქალმა თამ აღსდერმა მითხრა რომ მიდი და დამიმტკიცე სადა აქვს ნაცემიო მიმითითა სახეზე დამურჯებული აქვს თუ რა აქვს. ბაღების გაერთიანებაში აცხადებენ რომ თამარ ნაკაშიძის სახელზე 15 მშობლის მიერ ხელმოწერილი საჩივარი შემოვიდა, სადაც აღწერილია აღსაზრდელების მიმართ არასათანადო მოპყრობის ფაქტები. ამას დაერთო სხვა პედაგოგების საჩივარიც. მერიაში აცხადებენ რომ სანიტარული ნორმებისა და კვების რაციონის შემოწმების შედეგად დარღვევები არ იკვეთება. იყო ისეთ მშობელი რომ ფიქსირებდა რომ მის ბავშვს ფიზიკურად შეეხო ქალბატონი თამარ ნაკაშიძე და მე ვეცადე ამაზე რეაგირების მიზნით. მიმეცემ ხოლმე ხოლმე სიტყვიერი გაფრთხილებული ნედან ბოლომდე უნდა გამერკვია რეალურად რა სიტუაცია იყო აქ, თუმცა ამას მოყვა შემდეგ განცხადება რომ 15 მშობლის ხელმოწერა ადერს რამდენად იყო, როგორი იყო სიტუაცია რეალურად, აი სწორედ ამის გარკვევა, ამაში ჩარება, ამაზე საუბრები მიდის დღეს ამ ბაღში. არასოდეს არ ყოფილა ეს განსაკუთრებული ჩივილებია მიმართულებით სისუფთავესთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ჩვენი ზედამხედველობის სამსახური მუდმივად არის ამოწმებს. ბაღში გამოკითხულ მშობლებს ჰიგიენურ ნორმებთან და კვებასთან დაკავშირებით პრეტენზია არ აქვთ. გაერთიანება ეტაპობრივად ბაღებში სარემონტო სამუშაოების ჩატარებას აპირებს.